მოგესალმებით, ვიწყებთ ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილებს. მოგესალმებით. დღევანდელ გადაცემაში შემოგთავაზებთ თქვენთვის მეტად ცნობილ ხალხურ სიმღერას. ეს გახლავთ სისონა დარჩია. სიმღერას შეგვასწავლის და მის სპეციფიკას აგვიხსნის ჩვენი ანსამბლის წევრი, ანსამბლ შავნაბა და სოლისტი გაგა აბაშიძე და ამავდროულად ჩვენი ტელევიზიის გამორჩეული წამყვანი დილის პროგრამის გაგა აბაშიძე. გამარჯობა, მოგესალმებით ორივეს. ჩემთვის პატივია ვიყო თქვენი გადაცემის მონაწილე და ამ ფორმატში მაყურებელს და მსმენელს გავაგონოთ ჩვენი სიმღერა. დღეს შევისწავლით გურულ სიმღერას, თათომ უკვე გითხრა, რომ ეს იქნება გურული სისონა დარჩია, ეს არის მეტად სახასიათო სიმღერა, ძალიან ლამაზი სიმღერა და მე გამოვარჩევდი ამ სიმღერას, იმიტომ რომ თუ მე გაგა იგივე დათო სცენაზე ვდგავართ, ვწავლობთ ხალხურ სიმღერას, ბავშვობის პერიოდს გვახსენებს ეს სიმღერა. სისონა დარჩია, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი ანსამბლის, ანსამბლ ბიჭების ერთ-ერთი ჰიმნი. ამ სიმღერის გარეშე ფაქტიურად არც ერთი კონცერტი არ ტარდებოდა. გაგას გავახსენებინოთ, როგორ ისე? ხო, მე გავახსენებ ალბათ 4-5 წლის ვიყავი, როდესაც 28-ე მუსიკალურ სკოლაში მივედი ბატონ თამაზ ანდღულაძესთან და მე მგონი პირველი კითხვა ეს დამისვა სისონა დარჩია ხო არიციო. მეუთხარი არა და შემდეგ რაღაც შავლეგო ვიმღერე თუ სწორად მახსოვს, მაგრამ გუნჩი როდესაც გადავედი, ერთ-ერთი პირველი რაც მოვისმინე და ამდულობთ შემიძლია გითხრათ, იყო სისონა დარჩია. სისონა დარჩია თავის მხრივ იყო საინტერესო, იმიტომ რომ შემსრულებელი, ვინც ჩონგურზე უკრავდა, ანუ ის უკვე მომღერლის გარდა სხვა სტატუსი ჰქონდა და საკმაოდ დაფასებული წევრი იყო გუნდისა. და ბავშვობიდანვე განსაკუთრებული ემოციური კავშირი მაქვს, შეიძლება თამამად გითხრათ ამ სიმღერის მიმართ. ძალიან კარგად მახსოვს ბატონი ანზორ ექომაიშვილის სტუმრობა ჩვენთან ხშირად, როდესაც იდგა და ის ვარიანტებს ქმნიდა. იქვე ქმნიდა, იქ ტრიბუნიდან საიდანაც გვასწავლიდა, იმ ახალ ვარიანტებს იქვე გსავდა და ასწავლიდა ბანებს და ნამდვილად მიკვირდა, როგორ შეიძლება ხალხური სიმღერა, რომელიც ხალხმა შექმნა, ესე მარტივად წუთებში ვარიანტები შეცვალო და ძალიან კარგადაც გამოდიო ის ვარიანტები დღემდე ანსამბლ ბიჭების რეპერტუარში დარჩა, როგორც ეს რაღაც ერთ-ერთი ძალიან ავთენტური და ამ შემთხვევაში მესამე ხმის ბანი იცვლებოდა, არ ვიცი მე რანაირად, მაგრამ ასეთი ვარიანტების იმ მომენტში, აი გაგამ როგორც აღნიშნა ხო, მოგონება და შემდეგ ამ ბიჭებისთვის სწავლება იყო მართლაც დიდი ოსტატობა. ნუ ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ეს დიდი ოსტატია ქართული ხალხური სიმღერისა, გურული სიმღერისა და ვფიქრობ, რომ მაშინ აი ამ ვარიანტების შექმნის დროს ჩვენ სხვანაირად ვიზრდებოდით, სწავლობდით იმპროვიზაციის კულტურას და ნუ მოკლედ საბოლოო ჯამში გამოვიდა, რომ სისონა დარჩია რაღაცნაირად ავიდა მაღალ მწერვალს. მიშო, რადგან ასე იხსენებთ ანსამბლ ბიჭების პერიოდში შესრულებულ ამ სიმღერას, მოდი ჩვენ მსმენელს მოვასმენინოთ ფრაგმენტი, სადაც სისონა დარჩია ანსამბლი ბიჭები ასრულებს და მეც მახსოვს, რომ ეს იყო ერთ-ერთი ჰიმნი და სავიზიტო სიმღერა ანსამბლისა, რომელიც წარმოადგენდა ხოლმე ტრადიციულ მუსიკას. მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი, შემდეგ დავბრუნდეთ ისევ ეთერში. ჩვენ მოვისმინეთ ანსამბლ ბიჭების შესრულებით სისონა დარჩია. ახლა გვინდა რომ ეს სიმღერა შეგასწავლოთ, ჩვენ სიმღეროთ. ჩვენი სტუმარია
კიდევ ერთხელ შეგახსენებთ გაგა აბაშიძე, ანსამბლ შაუნაგვა დასწეული და პირველი არხი სტილის გადაცემის წამყვანი. მე ჩონგური მოვიმარჯვე და ახლა გაგას დაველოდოთ. აგვიხსნა სიმღერა როგორ იწყება, რა ხასიათის მატარებელია, რას გულისხმობს ეს სიმღერა უთხრათ ჩვენს მენელს. ეს სიზონაი დარჩია არის ჩემი ეს ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ამ სიმღერაში არის ტექსტი. და ამ ტექსტის დაზეპირება იყო ერთ-ერთი დავალება ბიჭებშიც მახსოვს რამოდენიმე 5 თუ 6 სტროფი აქვს და საკმაოდ დიდი ძალა ადგება შეიძლება ითქვას ამ სიმღერაში ტექსტს. თუმცა სახასიათო სამღერია, აუცილებელია ის ხასიათი დაიჭიროს შემსრულებელმა მომღერალმა, რომელიც პირველს ან მეორე ხმას ასრულებს და ბანს რაც შეეხება ბანმა რაღაცნაირად თავი უნდა გამოიჩინოს პირველ მეორე ხმაში, რომ რაღაცნაირად განსაკუთრებულად გამოჩნდეს მათ შორის სვლით. უნდა ითქვას, რომ სიმღერის ტექსტი საკმაოდ ვრცელია, თუმცა სიმღერის დროს გურულები შემოკლებულ ვერსიებს, სხვადასხვა ვერსიებს გვთავაზობენ ხოლმე. და ეს პოპულარული სიმღერა ფირალს, სისონა დარჩიას ისტორიის მოყოლას გულისხმობს და ასეთი არაერთი ქონდათ გურულებს. თუმცა დღეს ამ სიმღერას ვეხებით. კი ბატონო. საიდან დავიწყოთ? რომელი ხმით? მე მგონი პირველი ხმით. პირველი ხმით დავიწყოთ. შესავლით ინსტრუმენტები. სიზონაი დარჩია, ინაქებია ბიჭობაში, მევიდა და წაიდირა შეში ლაიმონაში, სახელში თოფიე ჭირაც რემლი მოასმინა თვალში, შემტარი და მეცოცხალი რა მეორე ხმას შევხამოთ ბარემ. სიზონაი დარჩია, ინაქებია ბიჭობაში, მევიდა და წაიდირა შეშინდა იმ დონჯარში, სახელში თოფიე ჭირა ცრემლი მოასხმიდა თვალში, შემდარი და მეცოცხალი რა ფერგებია რო ხალხში და ბანი მოგვაშვებს ხმა უჟღერს გაგას ვთხოვოთ ბანიც თვითონ აუ ა ბანის ვარიანტი რა ვიცი ალბათ შევეცდები სტანდარტული მოდით სადა მაქსიმალურად ისეთი ვარიანტი შევთავაზოთ სპენერს რომლისგანაც შეიძლება შემდეგ იმპროვიზაციის აკეთება კი ბატონო სიზონაი დარჩია, ინაქებია ბიჭობაში, მევიდა და წაიდირა აშეშინდა იმ დონჯარში, სახელში თოფიე ჭირა ცრემლი მოასხმიდა თვალში, შემკვდარი და მეცოცხალი რა ფერგებია რო ხალხში და ასე ჟღერს ამ სიმღერის სამივე ხმა. მოდით ახლა ერთად მოვასმენინოთ სამივე ხმა ჩვენი შესრულებით და შემდეგ უნიკალური ჩანაწერი უნდა მოვასმენინოთ. სიზონაი დარჩია, ინაქებია ბიჭობაში, მევიდა და წაიდირა შეშინა იმ დონჯარში, სახელში თოფიე ჭირა ცრემლი მოასხმიდა თვალში, შემდარი და მეცოცხალი რა ფერგებია რო ხალხში რა. თავია ტექსტი, მუსიკა არის. იმედია ამ ტექსტს განათავსებთ ვებგვერდზე. აუცილებლად ამ ტექსტს თქვენ იხილავთ ჩვენ Facebook გვერდზე და ასევე სიმღერის შესრულების დროს, როდესაც სრული სიმღერა ისმის ჩვენს გადაცემაში, თან ტიტრის სახით მიყვება ძალიან კარგი ყოველთვის სიმღერა. ეს დამხმარეა ძალიან. სიმღერა მართლაც ძალიან ლამაზია, ბანის ვარიანტებთან, ვინც ამ სიმღერას შეეთამაშება მესამე ხმა, ამ შემთხვევაში შეუძლია რომ ჩონჩხის მიხედვით ააგოს იმპროვიზაცია, იმღეროს ტექსტის გარეშეც ამ შემთხვევაში და მართლაც ძალიან საინტერესო გამოვა. სწორედ ის ვარიანტი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ,
ასამ ბიჭების შესრულებით, აი ამ ვარიანტებზე არის ბანის აგებული და ვფიქრობ არის მართლაც ძალიან საინტერესო. მოდით ახლა ჩვენ მსმენელს მოასმენოთ მართლაც გამორჩეული ტრიო შესრულებით. სიმღერას ისონა დარჩია, ეს გახლავთ იშვიათი ტრიო შალვაჩემო, ტრისტან სიხარულიძე, გური სიხარულიძე და მერაბ კალანდაძე ასრულებს ამ შემთხვევაში სიმღერას. ლეგენდარული სამეული. ნამდვილად. მოვისმინოთ ეს ჩანაწერი. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ დაბრუნდებით მომავალ კვირას, რა თქმა უნდა, ისევ ახალი ქართული ხალხური სიმღერით, სტუმართან ერთად, რომელიც შეგვასწავლის ჩვენს და თქვენს ქართულ ხალხურ სიმღერას. შეგახსენით, რომ გაგა აბაშიძე იყო ჩვენი სტუმარი და აქვე გეტყვით, რომ აყევით პირველს მიხეილ ჯავახიშვილთან და დავით სინცაძესთან ერთად. Maidan shi ainakhevi abijobashi Bibidadadmai dira sheshin daim donjarshi Salkhajin topi ejiran sremli muasli datvalshi Shemplari damet sotskhadi rapergei aruhalshi da Oh,